მოგესალმებით, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. ეს გადაცემა, რომელიც ყოველ სამუშაო დღეს გადის რადიო თავისუფლების ეთერში, მიმყავს მე, გოგი გვახარიას. ტატო ჯინჯიხაძე იქნება დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. ქართველი კინომცოდნეების გაერთიანება სინეასტი კოლეგებთან და თანამოაზრეებთან ერთად ქართულ კინოთეატრებში რუსულა დუბლირებული ფილმების წინააღმდეგ ავრცელებს პეტიციას. ერთ-ერთი ავტორი პეტიციის ტექსტისა არის ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი, ჩემი კოლეგა გიორგი რაზმაძე. დიდი ხანია ამ თემაზე გიორგის მოწვევა მინდოდა ამ თემაზე სასაუბროთ, რადგანაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური პრობლემა არის. გიორგი ალბათ გვიამბობს, თუ რატომ გახდა აუცილებელი ამ ტექსტის შედგენა და პეტიციის გავრცელება, და ალბათ ოპონენტებსაც, იმიტომ რომ ოპონენტები გაჩნდნენ და რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ კერძო საკუთრებაში, კერძო საკუთრების, კერძო მესაკუთრის ინტერესებში ვერევით, რადგანაც ინტერესები შევლახეთ, შეიძლება თქვას, მათი უფლებები შევლახეთ, რადგანაც ისინი მათი უფლება არის როგორი სახით უჩვენებენ ფილმებს, რუსულად დუბლირებულს, ინგლისურად დუბლირებულს და ასე შემდეგ, რადგანაც ეს კინოთეატრები მათ ეკუთვნით, ისინი არიან კერძო მესაკუთრები. ალბათ იცი ეს მოსაზრება. კარგი, მოდი ჯერ პეტიციის შესახებ ვისაუბროთ. თქვენ ამბობთ, რომ საქართველოს კინოთეატრები არღვევენ საქართველოს კანონმდებლობის ადმინისტრაციულ სამართალდამღვრალთა კოდექსის, აი პუნქტებიც არის, ორ პუნქტს. რომელ პუნქტებზეა საუბარი და რას არღვევენ? პრინციპში გამარჯობათ და პრინციპში აი ბოლო კითხვიდან რომ დავიწყოთ, ანუ ოპონენტების პასუხიც რომ გამოგვივიდეს, რატო ვითხოვთ ჩვენ ამას და რატომ არა აქ კინოთეატრებს არჩევანის უფლება, სწორედ მაკანონმდებლობაში არის ასახული ეს მუხლი, რომელიც პირდაპირ ავალდებულებს არანაირი ხო დათქმა არ არის, ისეთი ორმაგი წაკითხვა ჩვენ არ შეგვიძლია, პირდაპირ თეთრზე შავა წერია, რომ კინოთეატრებში უნდა იყოს ყველა ფილმი მხოლოდ ორიგინალურ ენაზე ან გახმოვანებული ორიგინალურ ენაზე, რომელსაც ექნება სუბტიტრები ქართულად გახმოვანებული ან სრულყოფილად გახმოვანებული, ასე ჩვენ ვეძახით დუბლაჟი. სხვა ვარიანტებს ის არ უშვებს, მათ შორის არანაირად რუსულად დუბლირებულ ფილმებს, რომლებსაც მაგალითად ქართულად ექნება ქართული სუბტიტრები. ეს კერძო კინოთეატრი იქნება თუ არანაირი თქმა არ არსებობს. კინოთეატრი კერძო გვაქვს, მაგრამ მაინც. ხო, და ამიტომ ზოგადი ჩანაწერია ამ კანონმდებლობაში ასეთი და აქედან გამომდინარე ჩვენ უბრალოდ ვითხოვთ ამ კანონმდებლობის აღსრულებას. მეტი არაფერი აქ არ არის და ზუსტადაც ოპონენტები ამას გვეუბნებოდნენ, რომ კინოთეატრებში უნდა იყოს არჩევანის უფლება, როგორც მაგალითად ადამიანს აქვს არჩევანის უფლება, თუ კი შევა რომელიმე საიტზე, სადაც ფილმებია განთავსებული და მას შეუძლია აირჩიოს ენა. თუმცა, იმიტომაც ვამბობთ, რომ კინო საიტებს, სადაც ფილმებია განთავსებული, ცოტა სხვა შემთხვევა და კინოთეატრი, რომელიც არის კულტურული დაწესებულება, საჯარო სივრცეში არის, ასე ვთქვათ, ეს განთავსებული, საერთოდ სხვანაირად რეგულირდება და მასზე სხვა კანონმდებლობაა, რომელიც, ასე ვთქვათ, არ უშვებს ამარჩევანის უფლებას. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, თუმცა რატო სამწუხაროდ, მე საერთოდ ვერ ხვდები, იმიტომ რომ მეც მიწევს უამრავ სტუდენტთან ურთიერთობა და თუნდაც ტრუფოს რეტროსპექტივა იყო ეხა მოწყობილი კინოთეატრ ამირანში და რუსულად იყო და ვერც ერთი ვერ წავიდა, უბრალოდ ჩვენ ვემზადებოდით, დაგეგმილი ქონდა რაღაცა მთელი ის ქონდა აწყობილი ამაზე, ფიქრობდნენ და რა ფილმები იქნება, რაღაცა სალექციო კურსის გვინდოდა აგვეწყო ამასთან დაკავშირებით და უბრალოდ 60-მდე ადამიანს ვასწავლი და ვერც ვერ წავედით, იმიტომ რომ უბრალოდ თითქმის აბსოლუტურად უმრავლესობა ბამ არის ის რუსული. რომ ციცოდეს აქვთ ეს სამოქალაქო პოზიცია, რომ არ სურთ რუსულად გახმოვანებულ ფილმებზე სიარული და ურჩევნიათ ან ქართულად გახმოვანებულ ფილმების ყურება, ან უბრალოდ ტიტრების წაკითხვა და ორიგინალური ხმის მოსმენა, რა თქმა უნდა, ეს ბევრს ურჩევნია. როგორ იმართლებენ თავს კინოთეატრის მფლობელები? ეს არის საინტერესო. როგორ წესი, რამდენიც ვიცი, ისინი აღნიშნავენ, რომ დუბლირება ქართულად, დუბლაჟი
ჯდება ძალიან ძვირი, ან ამბობენ რომ უხარისხოდ ხდება ქართულად ფილმების გახმოვანება. Ჩვენ შევხვდით ზუსტად აი პეტიციის შემდეგ, როგორც კი დაიდო ის, ანუ ეს გამოქვეყნდა ეს პეტიცია, მალევე დაგვიკავშირდნენ წარმომადგენლები და შევხვდით ჩვენი საინიციატივო ჯგუფი, პრინციპში აღარ ჯგუფს აღარ დავარქვევდი საინიციატივას, უბრალოდ უკვე ჩამოვყალიბდით ეს კინოცოდნეები, მათ შორის ახალგაზრდებიც, დიდებიც, უფროსებიც, რომლებიც უკვე ვიწყებთ, პრინციპში ეს იქნება პირველი საქმე და შემდეგ გავაგრძელებთ სხვა საქმეებზეც გადავალთ. იტომ ჩვენ მთავარი მიზანია რომ დამოკიდროთ ევროპული კინოკულტურა, რომელიც რამდენიც ვიცი ისე ბრძოლა დაიწყება მუნიციპალური კინოთეატრისთვის. რა თქმა უნდა, უკვე ისე იქ დაუბრუნდებით ის ჯერჯერობით გაყინულ მდგომარეობაში. და აპოლოსთვის. აპოლო რუსთაველზეც, აპოლოზეც, მოკლედ ბევრი თემა გვაქვს საბრძოლველი, ბევრი თემისთვის. ამჯერად თავირჩეთ მოკლედ ეს გახმოვანების თემა, რომელიც უბრალოდ კანონის დარღვევა, როგორც თქვენ ამბობთ. ძალიან, ძალიან. და რა გითხრეს კინოთეატრისთვის? და მოკლედ როცა შევხვდით, ჩვენ გვითხრეს რომ თავარი წინაღობა, რატომაც ისინი ვერ ახმოვანებენ ესას, სწორედ ფინანსები და მეორე არის კულტურა, რომ თითქოს ადამიანები მიჩოვლები არიან რუსულად ფილმების ყურებას. თუმცა როდესაც ჩვენ ჩავხვდით, ჩემი თაობა ამბობს ამას ერთად და უფროსი თაობა ახალგაზრდები ამას არ ამბობს. ახალგაზრდები აი მე რა ვიცი, ჩემს გარშემო ეხა ძალიან მართლა ძალიან ბევრი ახალგაზრდა, მე თვითონ ახალგაზრდა ვარ, ხო? მართლა ვერ ნახავ, შეიძლება მართლა ნახოთ, რა თქმა უნდა, არიან ვისაც ალბათ ან შეუძლია მოსმენა რუსულად, ან უყვარს, მაგრამ ძალიან იშვიათობა. და ძირითადად მე როცა და მითუმეტეს რა არის თავარი პრობლემა, როდესაც ისინი ამბობენ რომ აი შეხედე ციფრებს, რომ ესწრება უფრო მეტი ადამიანი რუსულ სიანსებსო, რა თქმა უნდა დაესწრება და მეც მოუყავე, მოუტან ეგ მაგალითი, რომ როდესაც მივდივართ prime time-ში, ხო, ყოველთვის ზის რუსული ფილმი, რუსულად გახმოვანებული ფილმი და ინგლისური, ანუ ორიგინალურ ენაზე ჩვენება, თუმცა ინგლისური სურიც არ არის გამოსავალი, ხო? იმას აუცილებლად უნდა კონდეს თარგმანი, ხო? არ არის ასაულდებული რომ ადამიანმა ინგლისური ენა იცოდეს, ხო? მაგრამ ნუ მოკლედ ეს და როგორც ესე აკრიტიკებენ, ქართულად გახმოვანებული რო არის ცუდა თარგმანი. ქართულად გახმოვანებული ეგ საერთოდ მოდი, ხო, გვერდზე გადავდოთ, ხო? და ანუ რატომა თითქოს ეს რუსულად გახმოვანებული ფილმი პოპულარული, იტომ ყოველთვის საუკეთესო დროს უშვებენ ასეთ ფილმებს და როდესაც მე თვითონაც მიწევს ხოლმე, იტომ სხვა დროს უბრალოდ სამსახურიდან რაღაცა ვერ ვასწრებ ხოლმე სხვა საათზე შესვლას, ანუ როდესაც ინგლისურათა ფილმი გაშვებული, ხო? ყოველთვის მესმის ვიღაცა მეგობარი, როგორ უთარგმნის მეორე, ან რამდენიმე მეგობარს ამ რა ხდება ფილმში. ანუ რუსულად ისინიც კი ვინც უყურებს რუსულად ფილმებს, არ ნახევარზე მეტი იმ დარბაზში არავის არის ვინც ეს ფილმი ესენა. აქედან გამოდინარე ნამდვილად დადგა ეს საჭიროება და უბრალოდ ვერ მივიღებთ იმ არგუმენტს, რომ რაღაცა ხალხი დადის და ჩასვან კარგ საათებში ორიგინალური. ماشي, რატო აკეთებენ ამას? რატო აკეთებენ? უბრალოდ ეზარებათ, იმიტომ რომ ეს დამატებითი შრომა არის, ხო? ეს ხო ამაზეც სუბტიტრები გახმოვანება შეგვიძლია. მეც მაგას ვფიქრობ, რომ ეზარება, თუმცა ხო ასე ხო ფინანსებიც არის, რა თქმა უნდა. და სხვა ჩვენს უნდა ითქვას, რომ აი დუბლიაჟის სტუდიები ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი სტუდიები და ამ თვალსაზრისით ძალიან დაიხვეწა საქმე. მე მახსოვს, რომ როდესაც ტელევიზიაში ვამზადებდი გადაცემას ფსიქო რუსთაველზე და ვამაყობ იმით, რომ პირველად ჩვენ დავიწყეთ ქართულად ფილმების გახმოვანება, მაშინაც აღნიშნავდე, რომ ქართველი მაყურებლის, ტელემაყურებლის, ქართველი ტელემაყურებელი არ არის მიჩვეული ქართულად დუბლირებულ ფილმებს და ამ ფილმებს არავინ არ ნახავს. მართლაც დასაწყისში საპროტესტო წერილებიც მოდიოდა რედაქციაში, რომ არ გვინდა გვაჩვენეთ რუსულად, მაგრამ მერე მიეჩვია მაყურებელი და ახლა უკვე ტელემაყურებელი ეჩვევა, მიჩვეულია ქართულად ფილმების ყურებას, ხო? კი, ეს ჩვენ ეს არგუმენტის მოუყვანეთ, იმიტომ რომ კანონი არამხოლოდ კინოთეატრებს არეგულირებს, მსგავსი კანონი მიიღეს ტელევიზიებზეც, დაახლოებით იგივე წლებია, როდესაც აიკრძალა უცხო ენაზე ფილმების ტრანსლაცია ტელევიზიის მეშვეობით და დასაწყისში მეც მახსოვს, რომ იყო რაცა პრობლემები, თუმცა ძალიან მალევე მოგვარდა ეს ყველაფერი და პრინციპში დღეს პირიქით რომ გაუშვათ რაღაცა ფილმი, მაგალითად აი ახლა
ხალხაზე რო უშვებ ხოლმე რუსულ ფილმებს, ერთხელ დაავიწყდა რომელიც ეს ტელეარხს სუბტიტრების დადება და ძალიან რეაქცია იყო მაყურებლის. ძალიან დიდი და მეორე კიდე მეორე არგუმენტი მოვიყვანოთ გახმოვანების სასიკეთოთ, თუნდაც ავიღოთ ის ნუ პირატულია, მაგრამ აიც ავიღოთ საიტები, ქართული საიტები, სადაც ყველაზე მეტი ნახვა სწორედ იმ საიტებს იმ ფილმებს აქვს, სადაც რომლებზეც არის გახმოვანებული ქართულად გახმოვანებული ფილმები განთავსებული. და ეს უბრალოდ დევს ეს სტატისტიკა და ამას მოკლედ ხო წყალი არ გაუვა ნამდვილად. აი ნამდვილად მე მახსოვს რომ ერთხელ კანის ფესტივალზე წარმოგიდგენიათ, კანის ფესტივალზეც კი რომელიღაც ასლი უჩვენეს ფრანგული სუბტიტრების გარეშე და უბრალოდ ჩაიშალა სეანსი მეხუთე მეათე წუთზე, სტოენა დაიწყეს დარბაზში ფრანგებმა. ამდოსინს ინგლისურ ენაზე იყო ფილმი და ინგლისური თითქმის ყველა მიცოდა დარბაზში, რომ არა, ჩვენ ვართ საფრანგეთში და უჩვენეთ ფილმები ფრანგული სუბტიტრებით. და მაინც მე მაინც ვფიქრობ, რომ აი მემარჯვენეები, ვთქვათ ლიბერტალიანელები და აბსოლუტურად თავისუფალი ბაზრის მომხრეები აუცილებლად გაგაკრიტიკებენ, იმიტომ რომ იტყვიან რა, რომ კინოთეატრი არის კერძო. იცით რა არის, იყო ამის. ანუ ეს არის კერძო სივრცე. კერძო სივრცე რა თქმა უნდა არის, მაგრამ მაგალითად ჩვენ იმავე პრინციპით შეგვიძლია მიუდგეთ, რომ მაგალითად ადამიანებს შევთავაზოთ რუსული პასპორტის აღება, მაგალითად პენსიონერებს და მივშოთ არჩევანი, იმიტომ რუსეთში რა თქმა უნდა უფრო დიდია პენსია და აირჩიო, ხო? და ასე შემდეგ მივყვეთ მაშინ არჩევანი, ხო? ანუ თუ კი ცხოვრობთ საქართველოში, თუ კი მითუმეტეს ყავს მეზობელი აგრესორი, არ არის ჩვეულებრივი მეზობელი, ხო? ოკუპანტია, კოლონია, ჩვენ მის კოლონია ვიყავით თითქმის 3 საუკუნე და აქედან გამომდინარე თუ კი ვართ ახლა პროცესში დამოუკიდებლობის მოპოვების, ხო? პრინციპში მე მგონი აქ ყველაფერი ნათელია, რომ რუსული ენა ჩვენ საჯარო სივრციდან ნელ-ნელა უნდა გამოვიტანოთ. ეს საჯარო სივრცი არ ნიშნავს, რომ რადგან კერძოა, იქ ვთავრდება, იქ უკვე საჯარო სივრცის კანონები, ასე თქვა, იმ სივრცეზე არ ვრცელდება, ხო? კინოთეატრი არის საჯარო სივრცე, ეს არ არის რაღაცა პრივატული სივრცე, ერთი ოთახი ვიღაცა სახლი, ხო? აქედან გამომდინარე ამ არგუმენტს უბრალოდ რა სერიოზულად ვერც აღვიქვა, ხო? ისევ და ისევ გითხარით. რანაირად ტექნიკურად რანაირად არის შესაძლებელი კინოთეატრის მფლობელმა, როგორც ჩანს, აი ვთქვათ, შერო იყო კინოთეატრის მფლობელი, შეიძინე ფილმი, იმიტომ რომ ჩვენთან არ არის კინო გაქირავების ესეთი ქსელი, როგორც ალბათ ბევრ სხვა ქვეყანაში, პრინციპში კინოთეატრი ყიდულობს, როგორც მე ვიცი, ხო? ფილმებს ვიცით, რომ ძირითადად ეს არის SNG-ს ბაზარი, იმიტომ რომ SNG-ს სივრცეში რო შემოდის ფილმი, შემდეგ უფრო ადვილია, ასე ყიდო, უფრო იაფია, ყიდულობენ იქედან. და ამის შემდეგ, ესე იგი, ფილმი არის უკვე რუსულად დუბლირებული, აუცილებელი არის ამ ხმის ცვლილება, ხო? ამ რუსული, ქართულად როგორ არის, დაროშკას ამბობენ, ხო? ხო, ხო, ამის ესე იგი მოცილება და ორიგინალის დატოვება და ორიგინალზე შემდეგ უკვე ქართული ხმის დადება. ანუ ეს ვინ უნდა გააკეთოს? ეს უნდა გააკეთოს ისე იმ ადამიანს, ვინც იყიდა ეს, ხო? ესე იგი, ეს არის დამატებითი ხარჯი. აი პრინციპში ვერ ვიტყვით ყველა შემთხვევაში რო არის დამატებითი ხარჯი, იმიტომ რომ მათ შორის რუსულ ამ სადისტრიბუციო კომპანიებსაც აქვთ ხოლმე არჩევანი, იმიტომ რომ როგორ შემოდის აბა ის ასე ვთქვათ ორიგინალურ ენაზე ხოლმე, ну ძირითადად ისინი რა თქმა უნდა ჩვენ კინოთეატრებში არის მხოლოდ ასეთი ამერიკული ფილმები, ბლოკბასტერები, ძირითადად ნაწილში ასეთი ფილმებია წარმოდგენილი და იქ ხედავთ ხოლმე რომ არის ინგლისურენოვანი ფილმებიც, ანუ აქვთ შესაძლებლობა, შეიძლება რაღაცა პრობლემა, რაღაცა ფილმებზე იყოს პრობლემები, თუმცა თუ კი ჩვენ დავიწყებთ უკვე ამისკენ სვლას და პრინციპში მოგცეს პირობა, რომ შევხვდით, იმიტომ ჩვენ ვუთხარით, რომ ჩვენი მიზანი არ არის რომ ხვალ დავიწყოთ კინოთეატრების დაჯარიმება. ეს ინსტრუმენტი რა თქმა უნდა ყოველას აქვს, ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს, მათ შორის ასე ვთქვათ ჩვენ ინიციატივის გამომჩენებს, თუმცა ჩვენი მიზანი არ არის რომ ერთხელაც რომ უბრალოდ ჰაერში დავაჯარიმოთ ბიზნეს გარეშე ეს კინოთეატრები, ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ კინოთეატრებმა ამოიღონ ეს პრაქტიკა რუსული ფილმების, ხო? და აქედან გამომდინარე შეხვდით და მათ მოგცეს პირობა, თუმცა აი პირობა რამდენად არის ჩვენთვის დამაკმაყოფილებელი, ცოტა ამაზე მე დავფიქრდებოდი, იმიტომ რომ თქვენს 2-3 წელი თან ცოტა ბუნდოვნათ. მე მგონი ჩემი აზრით უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ამაზე მუშაობა, რა თქმა უნდა ჩვენმა ჯგუფმა, ცინიასტებმაც და ზოგადად საზოგადოებამაც, იმიტომ რომ უნდა დაანახოს კი თუნდაც იმავე კინოთეატრების მესვეურებს რომ რეალ
რეალურად ისინი ცდებიან, როდესაც ამბობენ, რომ თუ კი რუსულად გახმოვანებულ ფილმებს ისინი ამოიღებენ თავისი პროგრამებიდან, კინოთეატრები დაიხურება. არ თუ დაიხურება, ჩვენ პირიქით ვეუბნებით, რომ გაიზრდება. ხო, ცდებიან, მართლა საოცრება არის. Ну, თუ არ ანგარიშობენ, თუ არ იციან, რომ ახალგაზრდაობა მართლა არ იცის რუსული და ამით რამხელა რამდენი მაყურებელი აკლდება კინოთეატრებს. რა თქმა უნდა, და ისედაც აკლდება, როდესაც მხოლოდ ერთი ტიპის ფილმებს გთავაზობენ, ხო? და პრინციპში ნელ-ნელა მიხვდნენ, რომ ყველა გემოვნების ადამიანი უნდა მოიზიდონ თავის კინოთეატრში და დაიწყეს გადახალისება, მაგრამ ისევ და ისევ პრობლემა გვაქვს ენასთან, ხო? ვისაც ახლა მაგალითად ავტორო კინო უყვარს, ის საერთოდ აპროტესტებს რუსულ ენასთან, ну, მოკლედ, ხო, აქაც ისევ იმავე ჩიხში შევდივართ. თუმცა, ჩემი აზრით, ისევ სწორი პოლიტიკის, საინფორმაციო პოლიტიკის წარმოების შემთხვევაში, მე მგონი ამაზრამდე ისინიც მივლენ, გაცნობიერებენ და ეს არ იქნება 2-3 წელი უფრო მალე მოხდება. მაგრამ თუ კი არა გვაქვს ჩვენ სხვა რაღაცასთან საქმე, მაგალითად, თუ კი რაღაცა ვალდებულებები არა კინოთეატრს აღებული, რომ არ ვიცი ჩვენ ისე შეხედა. იგივე ამ SNG-ს სივრცის მიმართ. თქვენ ეს პეტიცია გადაეცით ვინც აიკითხა, უფრო გავავრცელეთ ამის შესახებ ფიციან კულტურის სამინისტროში და წერილიც აქვს მიწერილი, ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებდა გამოვითხოვეთ, ან პირველივე დღესვე როდესაც დაიწერა პეტიცია უკვე გავაგზავნეთ, ჩვენ წერილი გვაინტერესებდა როგორ ხდებოდა ამ კანონის აღსრულება, ანუ დაჯარიმება, მონიტორინგი, კონტროლი ამ რუსული სეანსებისა, პასუხსაც უკვე მალე მივიღეთ, ანუ თავისთავად უკვე იციან ამის შესახებ და პრინციპში იმავე დღეს, ну, უკვე მეორე დღიდან ქონდა კომუნიკაცია თავად კინოთეატრების მესვეურებთან, წარმომადგენლებთან, რომლებსაც უკვე შემდეგ რამდენიმე დღეში უკვე შეხვდით და პირველი შეხვედრა ქონდა, იმ დათქმით, რომ უკვე შეხვდებოდით, შეხვდებით თვის ბოლოს, როდესაც ისინი რაღაცა პირველ შედეგებს გაგვაცნობენ, იმიტომ რომ რამდენიმე ფილმი უკვე ჩაუშვეს ორიგინალ ენაზე ქართული სუბტიტრებით და პრინციპში ისინი დინამიკაში ალბათ დააკვირდებიან და ჩვენს გაგვაცნობენ, რამდენად წარმატებულია, რამდენად არ არის წარმატებული, თუმცა ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, სულ რომ რაღაცა საშინელი ციფრები დაგვიდონ, ეს მაინც აქედან მეუბნებით, რომ ეს კამდებლობას ვერ შეცვლის, ჩვენ ყველანაირად მათ გვერდზე დაუდგებით, ეს ნიშნავს, რომ საინფორმაციო კამპანიას ჩვენ ვაწარმოებთ, ეს იქნება ოფიციალურად, არაოფიციალურად, სადაც შეგვიძლია, ჩვენ ამას რა თქმა უნდა პოპულარიზაციას ვეწევით, მაგრამ კამდებლობა არ შეიცვლება და ისევ და ისევ ვეუბნებით, რომ ჯობს რაღაცა დავიწყოთ უკვე აქედანვე გადაწყობა იმაზე, რომ თუნდაც პრაიმ ტაიმში ჩავსვათ ასეთი ფილმები, რომ არ კონდეს ისეთი თათარასანდო ციფრები, რომ რაღაცა ცოტა ადამიანი მოვიდა ასეთ ფილმებზე და ისევ და ისევ იზრდება რუსულ ფილმებზე მაყურებელთა რიცხვები. და მოკლედ ამასაც მივაქცეთ ყურადღებას, რომ საათზე უშვებენ ასეთ ფილმებს, ანუ ქართული გახმოვანებით, რომელ დარბაზებში და ასე შემდეგ, ხომ? ანუ და მოკლედ ეს ყველაფერი პირველი შეხვედრა იქნება, სამუშაო შეხვედრა დავარქმევდი ამას უკვე თვის ბოლოს, მარტის ბოლოს. კეთილი. კეთილი, გიორგი, წარმატებას გისურვებ. კარგი არ კინომცოდნების გაერთიანებაც არსებობს სინეასტი და ნახოთ მიაღწევს თუ არა სინეასტი გამარჯვებას. ეს ალბათ პირველი, როგორც შენ თქვი, ამით დაიწყეთ, მაგრამ აპირებთ რომ გააგრძელოთ. ამით უნდა მოვინათ. აბსოლუტურად მოვინათ. კეთილი. დიდი მადლობა გიორგი რაზმაძეს, რომელიც იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამით სრულდება გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე. ტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. გადაცემა მიმყავდა მე გოგი გვახარიას. ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.